გამაგრძელოთ. რატომაც არა? გავცდეთ. აუცილებლად, აუცილებლად. Unda gavtsdet dgis astro prognozi unda gavatsnot chvens telemaqurebels kidev ertkhel gavarkviot moklet ramdinat ketel ganqobilni arian varsklovebi chvens mimart da ras gvirchven astrologebi dgis 28 februals tsavetit tsiskabatonse დილა მშვიდობისა საქართველო. დღეს 28 თებერვალია, 4 შაბათი დღე და 4 შაბათი დღის პლანეტად, მფარველ პლანეტად ითვლება პლანეტა მერკური, რომელიც მართავს გონებას. შესაბამისად, დღეს გონებრივი საქმიანობისთვის და ზოგადად სამსახურისთვის და სხვა საბუთებთან დაკავშირებული კომუნიკაციებთან დაკავშირებული აქტივობებისთვის მშვენიერი ერთ-ერთი მშვენიერი დღე არის. მთვარე ისევ და ისევ სასტორი ზოდიაქოს ნიშანს გადის, ამიტომ წინა პლანზე დიპლომატია, ესთეტური ღირებულებები, მშვიდობა და ჰარმონია. დავიწყეთ ვერძის ზოდიაქოს ნიშნით. ყველაზე მეტად ალბათ ვერძი უფრო პირდაპირი ნიშანია და ყველაზე მეტად მისთვის არის უფრო რისკზე უარის თქმა რთული. ამიტომ ეცადეთ, რომ სარისკო საქმეები მომდევნო დღეებისთვის გადადეთ, უფრო მომგებიანი იქნება. დღესდღეობით უფრო პირად სასიყვარულო თემით შემოიფარგლეთ ისევ და ისევ და გაითვალისწინეთ სასწორის ეს მშვიდობიანი პრინციპები. კურო ზოდიაქოს ნიშანს რაც შეეხება, ისევ და ისევ ჯერჯერობით იმუნიტეტის მდგომარეობას, იმუნიტეტზე იზრუნეთ და ჯანმრთელობის მდგომარეობას ეს გაუფრთხილდით, თუმცა ხვალიდან უკვე მშვენიერი პერსპექტივები გაქვთ. უყურებს ზოდიაქოს ნიშანს, რაც შეეხება ჯერ კიდევ ისევ თქვენი პიკზია, თქვენი შემოქმედებითი პოტენციალი, მშვენიერი, ანუ ბავშვებთან, ბავშვების თემასთან დაკავშირებული საქმიანობა, იგივე საბავშვო ბაღი, იგივე პედაგოგიურ საქმიანობასთან დაკავშირებული თემები ბრწყინვალი ამ დღეებში, განსაკუთრებით სიტყვით გამოსვლა თუ სხვა, თუ იქნება აუცილებლად დაგეგმეთ. კირჩხების ზოდიაქოს ნიშნისთვის მომგებიანი არის საქმიანობის კუთხით ისევ და ისევ უძრავ ქონება თან დაკავშირებული რეალტორობასთან დაკავშირებული საქმიანობა, რაც მოგიტანთ აუცილებლად წარმატებას და დანარჩენი უკვე კომუნიკაციებს და გარეთ უკვე საქმიანობებისთვის უკვე მომდევნო დღეები იქნება უფრო ეფექტური. ლომი ზოდიაქოს ნიშნისთვის ძალიან კარგია ისევ კომუნიკაციები გუშინდელი დღის მსგავსად, მაგრამ აქ უკვე მოერიდეთ ცოტა თაღლითებს და გირჩევთ უფრო ზედაპირული ურთიერთობები უფრო სხვა ასე ვთქვათ ეტაპზე გადაიყვანოთ. ქალწული ზოდიაქოს ნიშანს რაც შეეხება, აუცილებლად იზრუნეთ თქვენ კაპიტალს დაბანდებებზე და იზრუნეთ იმასზე, რომ გააუმჯობესოთ თქვენი ფინანსური მდგომარეობა, იმიტომ რომ ძალიან ეფექტური დღეები გაქვთ ამისთვის. სასწორი ზოდიაქოს ნიშნისთვის ამ ეტაპზე შარმი, მიმზიდველობა ისევ და ისევ, ასე ვთქვათ, წინა პლანზეა, ამიტომ იზრუნეთ აუცილებლად თუ იმიჯთან დაკავშირებული, ასე ვთქვათ, თამამი, რაღაც რადიკალური ცვლილებების შეტანას აპირებთ. მშვენიერი პერიოდია ამისთვისაც, ასე რომ იაქტიურებთ და ასევე პირად სასიყვარულო თემებს მიაქციეთ უფრო მეტი ყურადღება. რაც შეეხება რეალი ზოდიაქოს ნიშანს, აი აქ უკვე კარიერულ ასპარეზზე, კარიერულ საკითხებზე გირჩევდით უფრო მეტად შეისწავლოთ თქვენი პარტნიორების მდგომარეობა, როგორც ფინანსური მდგომარეობა, საქმიანი მდგომარეობა და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს დამატებით ბონუსად ძალიან კარგ საშუალებებს და ინსტრუმენტებს მოგცემთ იმისთვის, რომ უკეთ მართოთ თქვენი კარიერული თემები. მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშნებმა აუცილებლად გაითვალისწინეთ და გააფართოვეთ თქვენი კარიერული, პარტნიორული საკითხები, ეცადეთ რომ უცხოელებთან დაამყაროთ მაგალითად ურთიერთობა, მოლაპარაკებები, ეს ძალიან კარგ ეფექტურ მოლაპარაკებებში ძალიან კარგ პერსპექტივებს მოგიტანთ. დღისკის ზოდიაქოს ნიშანს რაც შეეხება, ჯერჯერობით გრძელდება დღესაც კარიერული საკითხებისთვის ერთ-ერთი წარმატებული დღე არის, ამიტომ აუცილებლად იაქტიურეთ და ეცადეთ უფრო მეტად არ მოაკლოთ უფრო სწორად ყურადღება თქვენი ოჯახის წევრებს, იმიტომ რომ მათ შეიძლება ძალიან დაჭირდეთ დღეს. მერწყულის ზოდიაქოს ნიშანს რაც შეეხება, შეიძლება დღეს დაფიქრდეთ უკვე მოგზაურობაზეც, ან მოგინდეთ რაღაცა ისე თქვენი სპონტანური ბუნებიდან გამომდინარე, სადმე გაფრენა, სადმე მოგზაურობა. პრინციპში ნუ შეიკავებთ ამისთვის თავს, მაგრამ მაინც და მაინც დღეისთვის არ გერჩევდით სადმე გამგზავრებას ან საითქმე გალაშქრებას მაგალითად. თევზების ზოდიაქოს ნიშანს რაც შეეხება, მშვენიერი დღე არის ბანკთან, საფინანსო საკითხებთან სამუშაოდ, აი უკვე სხვა საკითხების კუთხით, მაგალითად პირად სასიყვარულო საკითხების და სხვა თემებისთვის მომდევნო პერიოდი არის გაცილებით პერსპექტიული. წარმატებულ დღეს გისურვებთ ყველას.